Subhash Movie Unity წარმოგიდგენთ. დალი რამო? არა, წარი წამალს არ დავლებ. მაგას ალვა მირჩევნია. თუ წამალს არ დავლებ, სიცხე როგორ დაგიწევს? კითხარი არ დავლებ მეთქე. აბა როგორ არის ჩვენი საყვარელი შვილი? შვილი როგორ გრძნობ თავს? კარგად ვარ. წამალს არ სვამს დედა ამბობს, ალვა მირჩევნიაო. ვიცოდი, ამიტომაც ჩემს შვილს ტკბილი ალვა მოუტანე. ჩამე შვილი. ჩამე გემრიელი ალვა. აი ეს. შენც ჩამე, საყვარელი. არ მინდა. ჩამე? არა. გემრიელია. ასე. мама, დღეს პეტნიერი ჩანხარ. ხო შვილო. როგორც იქნა ამდენი ხნის შემდეგ მე და დედას კონცერტი გვაქვს. მაგრამ ჯალპაიგურიში უნდა წავიდეთ. არა. რა მომამდგომარეობაში როგორ დავტოვოთ? არა დედა, წადით. ფული ძალიან გჭირდება. ხო დედა. ბინის პატრონი ორჯერ იყო მასული. ისევ მოვასულ ორი დღით წახვალთ. რამოს მე მივხედავ. მართლა? გამარჯობა ბატონო შიამ. გამარჯობა ბატონო ლალა. გამარჯობა ქალბატონო სიტა. გამარჯობა. ხომ დღეს დამიბარეთ? დიახ ბატონო ლალა. მაგრამ ძალიან წუხარ. აი ისევ დაიწყეთ. ქალბატონო სიტა, უკვე ბევრჯერ მომიხადეთ ბოდიში. თუ ქირას არ გადამიხდით, სახლის დაცლა მოგიწევთ. არ გინდათ ბატონო ლალა, ეს 200 რუპია გამომართეთ. 200 რუპია? დიახ. ჩემი 1200 რუპია გმართებთ. ბატონო ლალა, დღეს ჯალპაიგურიში კონცერტი გვაქვს. როგორც კი ჩამოვალთ, დანარჩენსაც მოგცემთ. დიახ. მომისმინეთ, ეს თქვენი ბოლო შანსია. იცოდეთ, თუ დაბრუნების შემდეგ არ გადამიხდით, საქმე ცუდად წაგივარ. აუცილებლად გადაგიხდით. ბატონო ლალა, ეს ქირას ვერ იხდით, მაგრამ ჰალვა შამთ. ეს ჩემი ჰალვა. შვილო, ჯალპაიგურიდან რომ ჩამოვალთ, ბევრ ჰალვას გიყიდით. რატომღაც წასვლა არ მინდა. აბა რა ვქნა ციტა, სხვა გზა არ გვაქვს. შენ ძმას მიხედა დათხა. კარგი დედა. დედა, წერილი გამომართე. ახლა არ წაიკითხო, კონცერტის დაწყებამდე გახსენე. წავედით საყვარელო. წავედით. მომეც. თავს გაუფრთხილდით. ძამად. კარგი. დროებით. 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 ბატონო. ჩაჯიკი. წავედით ბატონო. შვილო, წამლის დალევა არ დაგავიწყდეს. დროებით. დროებით, მალე ჩამოდით დედა. წამოდი დაწექი რამო. ჯერ ისე ცოდად ხარ. ბატონი სინგი მიესალმება ჯალპაიგურის მომღერალთა ჯგუფს. შუროკარი. დავიწყოთ. კომონ ბოის. მიდით ბიჭები. მა? დედა. თუ სცენაზე ჩემს სიმღერას შეასრულებ, დიდ წარმატებას მიაღწევ. ზუზუ, ზუბი. ზუბი, ზუბი. ეს სიმღერა. შენი რამო? როცა შენ ზოფიქრობ ეს სიმღერა მაგზენდება. როცა გულს დარდი მიმძიმებს, ტოჩებს ეს სიმღერას წდება. იმღერა ჩემო გულო. სიხარულით იმღერე. რა შეიძლება ხვალ ჩვენი ვარსკვლავი ამოვა და ყველა ოცნება აგვიხდება. შაკურ არესი წარმოგიდგენთ. Subhash Movie Unity Films. იცეკვე, იცეკვე. როლებში: მითხუნ ჩაკრაბორტი, სმიტა პატილი, მანდაკინი, შაქტი კაპური, Amrish Puri Mere dil gaaye ja su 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 masti mein Om Shiv Puri Dalip Tahili da swebi gaaye ja su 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 masti mein gaaye ja su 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 hey su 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 hey su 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 hey su su su
აღმასრულებელი პროდიუსერი ვინოდ ვერმა. Оператори Радху Кармакари. Композитори Бахи Лахири. ახლა კი ბატონ AM Sings ხოს სცენაზე ამოვიდეს და მუსიკოსებს წარმატება მიულოცოს. რაჯა ბაჰადური AM Singhi. სცენარის ავტორი, პროდიუსერი და რეჟისორი ბაბარ სუფჰაში. ახალგაზრდებო, ქალბატონებო და ბატონებო. მე მუსიკის დიდი მოყვარული ვარ. მუსიკა ისე ჯადოსნურად ჟღერს, მიცვალებულის გაცოცხლებაც კი შეუძლია. კარგი მუსიკის მოსმენისას და კარგი ცეკვის ნახვისას სხეულში ჟროანტელი მივლის ხოლმე. დღევანდელი კონცერტის მოსმენით გული ვერ ვიჯერე. მხოლოდ სურვილი გამიძლიერდა, რადგან ეს მუსიკოსები უკვე ჩემს ქალაქში არიან. მათ ხოლმე რამდენიმე დღით ჩემს სასახლეში დარჩნენ, როგორც საპატიო სტუმრები. თქვენი სიმღერითა და ცეკვით ცოტა ხანს კიდევ ვისი ამოვნებ. ბოდიში ბატონო, მაგრამ ჩვენ კერძო შოუებს არ ვაწყობთ. შეიძლება გავიგო რატომ? იმიტომ რომ მუსიკას ტაძარიან სცენა სჭირდება. მართლაც სევდიანი ამბავია. ამარის სასახლეს დაძრად ან სცენად გადავაქცევ. თქვენი ხელოვნებისთვის კარგად გადაგიხდით. 20,000, 30,000, 40,000, რამდენსაც მოითხოვთ. არა ბატონო, მთავარი ფული კი არა, პრინციპია. გასაგებია. ჭეშმარიტ ხელოვანს ვერაფერს დავაძალებ. თუმცა, როგორც ვთქვი, ჩემს ქალაქში ხართ. ქალბატონებო და ბატონებო, აპლოდისმენტებით დავაჯილდოვოთ ეს არაჩვეულებრივი მუსიკოსები. მადლობთ. წამოდით. გამოდი, სწრაფად. ჩენს. მიდი, გადმოდი. შვიდა დიდექი. რა ხდება? რა გინდა ჩვენგან? AM Sings ამ ქალის სიმღერის მოსმენა უნდა.
იმღერე. იმღერე. მდიდრები ძალაუფლების წყალობით ყველაფერს აღწევენ. ღარიბები კი უმწეონი არიან. სამწუხაროდ მდიდარ ხალხს ჩვენი ემოციები არ ესმის. ჩვენი გულწრფელობა ვერ გვიშველის. ალბათ სასტიკის სიკვდილი გველის, მაგრამ ტანჩოს ღიმილით შევხვდებით. გაუშვი. გაუშვი ნაძირალა. არა. ამ უმშვენიერეს ხმას ჩემს სასახლეში გამოვამწყდევ. თავი დაანებე, ნაბიჯვარო. ხელი გაუშვი. დაცვა. დანარჩენები ავტობუსში ჩასვით და ხევში გადაჩეხეთ. არა. Зуби, зуби, зуби. იცით სად არიან თქვენი მშობლები? ჯერ არ ჩამოსულან, მალე ჩამოვლენ. არა, არ ჩამოვლენ. ნახეთ აქ რა წერია. მათი ავტობუსი ხევში გადაიჭიხა და ყველა დაიხოცა. მოშორდით აქედან, ადეგით. ახლა მე მოშორდით. არა. არა. 1000 რუპია დავკარგე. არა. თხოვთ, ნუ გაგყრით. არა. ქუჩაში არ გაყაროთ, ქირას გადავიხდით. გაჩუმდით, თქვენს მშობლებს ქირის გადახდა თუ უნდათ, ჯერ გადამიხდიდნენ და მერე დაიხოცებოდნენ. წამოდით. არა. ქირას ვერ იხდიდნენ, მაგრამ შვილებისთვის ჰალვას ყიდულობდნენ. წადით და იმოთხოვრეთ. თქვენ კი საქმეს მიხედეთ. აქ კონცერტი არ არის, წადით, ახლავე წადით. მიდით. ფრთხილად. აქ დაჯექი რამო. ღმერთ, რა გვეშველება. რათა, ძალიან მშია. დამისაჭმელი მომიტანე. ალვა. ალვა. რამო. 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 ჯამეშველა. არაფერს არ ჭამ. დედა, ჩემი ძმა მშიერია, ცოტა საჭმელი მომეცით, გთხოვთ. დაიკარგე აქედან. რამო? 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 რამოლე. რამო შეჭამე. რამოლე. რამო? მოდის კბილეულის გამყიდველი. სულ ახლოსაა. კბილეულის გამყიდველი იმისთვის მოდის, რომ შიმშილი მოგვიკლას, წურველი მოგვიკლას. ჩემს ძმას დილიდან არ უჭამია, სახეზე ფერი არ ადევს. მაგრამ კბილეულის გამყიდველი მოდის და იმედია ღიმლით დაგვიბრუნდება.
დაიკო. რა მაგარი იქნებოდა ჰალვის მთები რომ გქონდეს. არც ერთი ბავშვი აღარ იმშილებდა. აღარავინ იტირებდა. აღარც ქურდები იქნებოდნენ და არავინ იჭხობებდა. რამო? რამო თუ რამო? ადე კი საჭმელს მოგიტან. რამო? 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 რამო გაიღვიძე. ნახე ფული გვაქვს. რამო? რამო? ო რამო? ადე კი რამო? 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 ამერიდან აღარეს დროს ვიშიმშილებთ. ხალხი ტაშს დაგვიკრავს, ფულს მოგცემს. მაგრამ ერთი რამ დაიმახსოვრე, თუ ჰალვა გინდა, უნდა იცეკვე. იცეკვე. აი მოდის ტკბილეულის გამყიდველი. გამყიდველი მოდის რომ ლამაზი წვეულება მოაწყოს. ტკბილეულის გამყიდველი მხიარული და ახალგაზრდა კაცია. ის მოდის და უამრავ სიხარულს გვჩუქნის. გამყიდველს ძალიან გემრიელი ჰალვა აქვს. თუ ჰალვა შეჭამოდა ახალგაზრდა იქნები. დაურიგეთ ჰალვა ახალგაზრდებს და მოხუცებს, რადგან ის ყველა საბედნიერებს.
युवा एक हिंदुस्तानी काटे बचपन खाए जवानी खाके इसे बुढ़ापा कभी नहीं आए। खुशियों के मौके पर काटो छोटे बड़े सभी में बांटो हलवा खाके जीने का मजा आए। आ गया O adam ertadı imgeret. Zeliyen magariya. No mis benim. Es saşenu adgili ararız. Zeliyen içi erikar. Udi desi miçi gaps. Savizito barati gamamartvi da çem sofişçi modi. Me prodüseri var. Es aire. Teo indoet şevaqvarep şenstavs. Aiget. Gaiqavit. Ramu. Ramu. Es çuenia. Ramu. Ramu. E Ramu. Ramu. Gaiqvit ze çayi gatsivdeba. Ara uşavs, taviden haduğe. Oka ekuçer ava duğe, adgebi tu ara. Gamo martvi. Şenten sxva xerxi artris. Naxe inglisuri signingi qida. Savla arminda. Naxav maind gaizulep. Shen ma savli? Tsera kitkhvats ki aritse. Imdeni namdulat vitsi rom gasavlo. Shekhede. Eize vashli iqeba. Bize burti. Size kata. Dize... Zagli. Saydan içi. Saydan az şen. Surat hepsi ukurup da asayan bop. Surat hepsi metsusnob. Argi gavak zelot. Es rariz? Rariz? Kuerçhi. İmportuli kuerçhi amit o marisam khela. Şemdegi epi. Epse marawa. Ragat sinept. Eg marawa rariz. Aba şeni ezrit rariz. Başlıya. A. Apple. B. Pet. Şeyizleba şen skolaşı efliya. Magram çemi di skolaşı vaşliya. Çadı takıdan. Maşördit. Meydi mazsavle. Ramu. Arca bir skolaşı mi videt? Ristviz. Tutkavre başı namiz mehzeva gündü. İngilizuri unda vitsadet. İngilizuri ise dats vitsi. Gönye içi. O. Midi ilaparake. Vilaparako? Ha. Momis mine. Jerin durad vitkoy. Rata, rotsa şen khedav. Deda zalyan menetreba. Akhla İngilizurad. Rata, rotsa şen khedavde, deda gamaxsendes. Ramu. Ramu. Mec zalyan menetreba, deda. Ma chizi asi hodi are. Deda namduli saotsreba. Qelas gaumartla, visats deda qas. Magram me mqavs deda. Dede savitim zrun veli khe. İsa sakovani kali da inahet. Buçkep şey maleba. Rogorski vipovit mouklat. Ara. Çavrebaşı uamravi kalim goleya. Magram esul svaigo. Saot srat sakovda. Saot srat mgeroda. Ulamaze si tzutebi gavatare mastan. İs tzutebi dremde masult gmolevs. Daya itzot sluz.
იცოცხლოს. მაგრამ ჩემი მიწიდან არ უნდა წავიდეს. დიახ, ბატონო. და ეს მთელი ცხოვრება ჯუნგლებში იხეტიალოს. წავედით. არ დაგინდობ. დრაუპადის მსგავსად არც მე შევიკრავთ მას. სანამ შენ სისხლში არ ამოვსვრი მას. კმარი მომიკალე. შვილებს დამაშორე. შვილებს დამაშორე. ამას არ გაპატიებ. არასოდეს. არ გაპატიებ. არ გაპატიებ. რა მოხდა? ამდილ ადრიანს აწახვედი. ტიპი ჯეინთან. რა მოხდა? ძალიან ბევრ ფულს ითხოვს. საჭმელი შეუკვეთე, ხელებს დავიბან. მიმტანო. რას მიირთვებთ? რას და გემრიელს ასმელს? აი ის ბოთლი მინდა. ის ბოთლი. შენ ხომ ქუჩაში ცეკვავდა მღერი. მოდი დღეს მემე ცეკვე. რა სისულელეა? სისულელე? 10 რუპიას მოგცემ. შემეშვი? ვინ არის? ჯერ ჩემთან მოგიწევს ცეკვა. ჯაგმოჰან. წაიყვანე და ეცეკვე. ჩუმან. დღეს მე უნდა მეცეკვოს. იცოდე ისე გაცეკვებ, რომ მეორე დაღარ მოგინდება. მიმტანო. დიახ. ეს მოგიხდება. წადი. დავიღუპე. გთხოვთ, მოყენებული ზარალისთვის 400 რუპია გადამიხადეთ. გემრიელი არა მომჭამე. დავიღუპე. არის საქმე? მიიღე. რა მოხდა? რა მოხდებოდა? ცარიელი ჯიბე, ცარიელი მუცელი და უიღბლობა. არაფერი არ მაქვს, ეს არის ხოვრება. დედას სამლების ფული არ აქვს, ვერც საჭმელს ყიდულობ. იქნებ პატიოსანი ცხოვრებით, ვერაფერი ვიშავოთ. მაშინ ნუ ვიქნებით პატიოსნები. თუ ასეა, გეგმა მაქვს? რა? სასტუმრო ბლუჰევენი. სასტუმრო ბლუჰევენი? ხო. ვახშამს და ცეკვის საღამოს აწყობენ. და საჭმელი მოვიპაროთ? არა, მოდი აქ. მაგარია. მაგარია.
Лини. Гасинджи. Ძალიან გემრიელია. მომეცი. ჭამე. ხაი ბაბა, ხაი. მირჩი. რა ხდება? იცეკვეთ. ყველა მიცეკვეთ მამასთან, ყველა მიცეკვეთ დედასთან, ყველა მიცეკვეთ მამასთან, ყველა მიცეკვეთ დედასთან. იმღერეთ და კარგად გაერთეთ. დილამდე არ დაიძინოთ. უნდა ვიხმაუროთ, მეგობრებო. 1 2 3 4. მოდი ყველამ ვიხმაუროთ. Менеджер, ახლავე მოდით, გთხოვთ. რა მოხდა? პოლიციაში დარეგეთ, არ ვიცი ეს ხულიგნები აქ როგორ შემოვიდნენ. ჩვენ დაუპატეჟებლად მოვედით.
გამოდის რომ თითოს 230 შეგხვდება. ჰალო. გამარჯობა. ვიხარდ? მე დევიდ ბრაუნი მქვია. ბევრი ახალბედა არტისტი ვაქციეს სუპერვარსკვლავად. მოდით დაბრძანდით. მადლობთ, მადლობთ. თქვენშიც მომავალ ვარსკვლავებს ვხედავ. ძალიან გაგიმართლათ, რომ სუპერ კასეტების მფლობელი ბატონი არორა ამჟამად აქ არის. დიახ, ის ჩემნაირ აგენტებს ვერ იტანს, მაგრამ თქვენნაირი ნიჭიერი ხალხი უყვარს. ამიტომ ახლა მე უნდა შეხვდეთ, როგორ მე უნდა მოახერხოთ. თუ შეხვდებით, აუცილებლად მიაღწევთ წარმატებას. საცხოვრებს? სასტუმრო ჰილტონში, 612 ნომერში. სასტუმრო ჰილტონი, 612 ნომერი. დაიცოდეთ, მთელ ინდოეთში ნიჭიერთა კონკურსს ატარებს, მაგრამ ერთი რამ დაიმახსოვრეთ. მოხუცი ძალიან უხეშია, თან ძალიან ემოციური. ამიტომ ნურს ზედმეტად გაახარებთ და ნურს ზედმეტად გააბრაზებთ. ანუ რაღაც შუალედურია საჭირო. დიახ. კარგი, გავიგეთ. ჯერფასო. ძალიან კარგად ვარ. წამალი? დალე ვარ მოვიწყდება, გასაგებია? ზუსტად ცხვირწინ მიდევს. ჰო, ჰო. კარგი, კარგი. ოკეი. კარგი. ხანალაე. საჭმელი მომიტანეთ? ოკეი. ოჩა. მაგიდას და თქვენს გასამრჯელოს ნახევარ საათში მოაკითხეთ. რას გახარ? წადით. ბატონო, ჰალვა მოგიტანეთ. დიახ, მიირთვით. ინებეთ. ვინ გითხრათ, რომ ჩემი გული საჭმლით უნდა მოიგოთ? თანაც ეგ ყველაზე მარტივი გზაა. არა ბატონო, უბრალოდ ჩვენი საყვარელი ტკბილეული მოგიტანეთ. დიდ გასამრჯელოს მიიღებთ. არა ბატონო, არ გვინდა. თქვენი დალოცვა გჭირდება. დიახ. ჩვენ მიმტანები არ ვართ. აბა. ჩვენ ეს ჩემი ძმა რამო. ძალიან კარგი მოცეკვავე და მომღერალია. თუ ნახავთ და მოусმენთ, გარწმუნებთ მოგეწონებათ. თქვენი აქ მასული სტილი მომეწონა. ასე რომ აუცილებლად დაგეხმარებით. თუ მართლა კარგი მომღერალი და მოცეკვავე ხარ, ეს ბარათი ერთ თვეში მუმბაიში ჩამოიტანე. მოსმენას მოგიწყობ. თუ მართლა ასეთი კარგი ხარ, ფინალში მოხვდები. პირველი წარმატების მიღწევაში დაგეხმარები. ხოლოდ პირველი წარმატების. ბატონო, ღმერთმა დღეგრძელი გამყოფოთ. კარგი, ახლა წადით. უნდა ვჯამო. ზუსტად 10 წუთში ჩემი ცოლი დარეკავს, რომ კითხოს, ვის ადინე თუ არა. მიირთვით. დაბრძანდით. შეგიძლიათ წახვიდეთ. გმადლობთ ბატონო. ნახვამდის. ნახვამდის. წამოდი რამუ, წამოდი. ჩვენი წარმატების გასაღები. ჰო. აი, ჯონი. გამარჯობა, ჯანიტა. გამარჯობა. ბოლო შოუს შემდეგ ვიფიქრე, რომ მუშაობა უნდა გავაგრძელოთ. კონტრაქტის გაფორმება მინდა, თორემ ამ კონკურსის მოგების შემდეგ ნამდვილი ვარსკვლავი გახდები და კომპანიას შენთან მუშაობა ძვირი დაუჯდება. რატომ ჩქარობთ ბატონო ბენჯა? არსად გავრბი ვარ. ცეკვის კონკურსის ფინალამდე კიდევ 10 დღეა. 10 დღეში აქ რიგი იდგება, ჯანიტა. ფინალის ბეთს კი მევწყვეთ. თუ ჩემი გული მოიგე, ფინალის მოგება რა პრობლემა? ეს კონკურსი უნდა მოვიგო. იაფფასიან პაბებში ცეკვა მდამღალ. არავის აინტერესებს, როგორ ცეკვავ, ყველა ცდილობს, რომ კაბის ქვეშ შემიძვრეს. საზიზღრობაა. ვიცი, ვიცი, რომ საზიზღრობაა. დაჯექი გთხოვ. რამდენიმე დღე დაგაგვიანდა, ძვირფასო. გაღმა გავიდა. რა თქვა? მოხუცი მოკვდა. ვერ ხედავთ, რომ მის სავარძელში ვზივარ? ხო, მაგრამ წაიკითხეთ მაინც, რა წერია ამ ბარათზე, ბატონო. ბატონო? ბატონი დამიზახე? ბაბუ? ბატონი ბინჯო? ბინჯო ბატონი. კარგია, მომწონს, კარგია. ბატონი ბინჯო. ბინჯო ბატონი. ო, კარგია, კარგია, კარგია. ის დახმარებას დაგპირდა. ხო, მაგრამ მოხუცმა გადაწყვიტა პირობის შესრულებამდე მომკვდარიყო. ის უკვე მკვდარია. ოკეი? მე კი არ ვიცი ვინ ხართ, ამიტომ გთხოვთ, წადით.
Zadi takeda. Ai apple B butterfly C kete. Ingliziuri metsvitsi, magram gtkhot hindize gvelaparaget. Hindize? Dih. Hindize mkhodot politikosebi da tsamqonebi laparagoben. Როგორ ჩანს, ჰინდი არ მოსწონს. ინგლისურად უთხარი. კარგი, უკაცრავად. ინგლისურად ვილაპარაკებ. ჩვენ ძალიან შორიდან ჩამოვედით. ბარგი მხრებით ვატარეთ. არ შევჭამეთ, არ დავლიეთ. არ დავიძინეთ. თუ ცეკვის შანსს მოგცემთ. ანუ ფინალი? ფინალი. ფინალისტები უკვე შერჩეულები არიან. გასაგებია? ხოთ. დიახ. მხოლოდ ერთხელ ნახეთ, როგორ ვცეკვავთ. ხო, გთხოვთ, გთხოვთ. თქვენი ცეკვის სანახავად დრო საერთოდ არ მაქვს. ვერ ხედავთ, რამდენი შეხვედრა მაქვს. ხო, მაგრამ ცარიელია. გარდაცვლილი მისტერ არორას დაპირება არ გადარდებთ? მისტერ არორა გარდაიცვალა. ახლა გიწადით აქედან. გთხოვთ, წადით. დროს ნუ მაკარგვინებთ. თქვენი ძილის დრო მოვიდა. ცირცხვილით მოვკვდე თუ სამსახური არ დაგაკარგვინო. არც კი იცი რა შემიძლია. წამოდი. რა მოხდა? რადამ მისტერ არორა გარდაიცვალა? რა? ოდეს მე ხომ მოკვდებოდა. პირდაპირ თქვი რომ არაფერი არ გამოვიდა. ჯანდაბა. ჯანდაბა კი არა ამის დედაც. აქ ძალით ჩამოგვიყვანა. უკან დასაბრუნებელი ფულიც კი არ გვაქვს. ახლა რა ვქნათ? როცა არორას შეხვდით, ის თავის სოლს ელაპარაკებოდა. ხო. იდეა მაქვს. Yes. დიახ. აი, მოგძანდით? აი, ბეთი. დაბძანდით. კაიე? ეს ბარათი საიდან გაქვთ? თქვენ მაქმარმა ბატონმა არორამ მოგცა პანჯიმში. დაგვპირდა რომ შანსაც მოგცემდა, მაგრამ აქ ჩამოსვლის შემდეგ გავიგეთ რომ დიახ, ეს მაულოდნელად მოხდა. მაგრამ თუ დაგპირდათ მართლა ნიჭიერები უნდა იყოთ. ეცით რა? ოფისში წადით. ბრიჯ მოხაზ შეხვდით. უკვე შეხვდით, მაგრამ მისტერ ბინჯომ თქვა რომ ფინალისტები უკვე შეარჩია და არანაირი შანსი არ გვაქვს. რა? მოსმენა არ გეკნებათ? შერჩევა დასრულებულია. ნუ თუ ბრიჯ მოხანი ჩემი ქმრის დაპირებას პატივს არ ცემს. არ ინერვიულოთ და ველაპარაკები. მადამ, ხალბატონო. თელი ჩვენი ჯგუფი შორიდან ჩამოვიდა. თუ არ შეგაწუხებთ? რა თქმა უნდა. ნახვამდის. ნახვამდის. მისის არორა, გთხოვთ, მოგებიდან თქვენი წილი აიღეთ, მაგრამ საქმეში ნუ ჩაერევით. კომპანიას ახლა მე ვმართავ. ამიერიდან ყველაფერი ისე იქნება, როგორც მე გადავწყვეტ. გასაგებია? ახლა კი წადით, მოშორდით აქედან, წადით. მოდის. რა მოხდა? დედა, რატომ დერით? ჩვენს ბეთს ვერ შეცვლით? შევცვლი. ჩემმა ქმარმა სიტყვა მოგცათ. მისი სიტყვა უნდა შესრულდეს. ბრიჯ მოხანი და მისი ხალხი ფეხებზე მკიდია. ეს მაინც მოხდება, კონკურსში მონაწილეობას მიიღებთ. მაგრამ როგორ? ყველაფერს მომაგვარებ. კონკურსში მონაწილეობას მიიღებთ, პირობა შესრულდება. შევთან ხდით? შევთანხმდით. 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 გამარჯობა. დღეს პირველად გამოვდივარ თქვენ წინაშე.
ნახეთ რა ლამაზი და ელეგანტური ვარ, ჩემსავით ლამაზი ამ ქვეყნად არავინაა. ყველას გონებას ვაკარგვინებ. Замодит. Тквенак да мелодет ахла вемовал. Ойла гаце чемити хиплеба моведи, ром мати гули мовиго. Садац мивдивар ყველგან цекვალ мгэри да вештоби. Ойла чемтан ერთად იცეკვებს. ჯანიტა ძვირფასო, ფანტასტიკური იყავი ულამაზესი. გმადლობ. წამოდი. მეგობრებო. ძვირფასო მეგობრებო. მე სანგიტა არორა ვარ. ამ კომპანიის დამფუძნებლის ძოლი. ჩემმა ცხონებულმა ქმარმა ეს კომპანია ახალი არტისტების საპოვნელად და მუსიკის მოყვარულთათვის მათ გასაცნობად შექმნა. მაგრამ სამწუხარო დღეს კომპანია მაფიის ხელში აღმოჩნდა. ფულის მოყვარულთა ხელში. მიკროფონი გამორთე, გამორთე. გათიშე. გამორთე მეთქი. ხო, მაგრამ მიკროფონი საპროექციო ოთახშია. ჩვენ ვცდილობთ ეს დაბრკოლება გადავლახოთ და ახალი ჯგუფი გაგაცნოთ. ჩემი ცხონებული მეუღლე ამ ახალგაზრდებს დაპირდა, რომ შანს მისცემდა. მინდა პირობა შესრულდეს. კარგი გახდეთ. ახლა ვე გახდეთ. დღეს მის პირობა შევასრულებ. გააღეთ. დარწმუნებული ვარ, ჩემი ქმრის სული დღეს აქ არის. და რამუს და მის მეგობრებს ლოცავს. ქალბატონებო და ბატონებო, აპლოდისმენტებით შეეგებეთ რამუს. მიესალმეთ მას. Super მოცეკვავე. აქ არის. Super მოცეკვავე. იცეკვებს. Super მოცეკვავე. იმღერებს. Super მოცეკვავე. Super მოცეკვავე. ცეკვა ხელოვნება. უნიკალური და განსხვავებული. როცა გული ბედნიერებით ივსება, მთელ სხეულს ცეკვა უნდება. შენ თელ სამყაროს მოხიბლავ. ეს მღელვარება ყოველთვის შენთან უნდა იყოს. ყველა სიგიჟემდე უნდა შეუყვარდე.
Винцак цеквавс. Мара дахалгазрда дарчева. Цеква бавшепс абедниерепс. Да упросепс сихарул саничепс. Вицеквот. Квелам вицеквот. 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 Ам музыказе исев цекваут ром квела цдилопс могвбадзос. Санам цоцхлеби варт. Сиқварулис симгерас вимгерепт. Тав давицхебит вицеквепт. Ძალიან კარგები არიან. Ჟიურის ყველა წევრის სახელით ვაცხადებ, რომ სუპერ კასეტების ცეკვის კონკურსი სუპერ მოცეკვავე ჯგუფმა მოიგო. არის. კიდევ ერთხელ. კიდევ ერთხელ. 1, 2, 3. წავიდა. Ромео საუკეთესოა. Супер ვარსკვლავი. Сагамомшедобиса, сагамомшедобиса, сагамомшедобиса. Როგორ ბრძანდებით თქვენ უმაღლესობა? Როგორ გეკითხოთ?
თქვენო უმაღლესობა. რა სამბო? თქვენი უმაღლესობა 15 წლის წინ ვიყავი, ბატონო ბანჯო. ბატონო ბანჯო, თქვენი სახელი უცნაურად ჟღერს, თუ მართლა მუსიკალური სახელი გინდოდათ. შეგეძლოთ? როკ ენ როლი. ჩა ჩა ჩა. რამბა სამბა. რამბა სამბა. ჯაზი ან რამე ასეთი აგერჩიათ. მაგრამ ბანჯო. მე ბანჯო არ ვქვია, თქვენ უმაღლესობა ბანჯო ბინჯო მქვია. კარგი, კარგი. ასე იყოს. დალიეთ, მიირთვით. თუ აბამ საქმეზე გადავიდეთ, ბატონო ბანჯო. როგორც იცით, მე მუსიკის დიდი მოყვარული ვარ. აქ იმიტომ დაგიბარეთ, რომ ჩემი აზრით ვიდეო გადამღები კომპანია უნდა შეუქმნათ და ახალი ტალანტები წარმოადგინოთ. თქვენ უმაღლესობა, შვენიერი აზრია, მომწონს. ძალიან მომწონს თქვენ უმაღლესობა. ჩემი ერთადერთი პრობლემა ის არის, რომ მებრძოლთა კასტის სამეფო ოჯახიდან ვარ. მართლა მეხერხება, მაგრამ ბიზნესი არა. დიახტია ხასე. კომპანიის შესაქმნელად თქვენ დაგაფინანსებთ, რადგან ამ სფეროში დიდი გამოცდილება გაქვთ. გმადლობთ, გმადლობთ. თქვენ უმაღლესობა, თქვენ კართან ნიჭიერთა არმიას შევკრებ. უბრალოდ ნიჭიერთა არა. ნიჭიერ გოგონათა არმიას. დიახ, თქვენ უმაღლესობა, ამასაც მოვაგვარებ, მოვაგვარებ. საღამოს რა საკეთებთ? არაფერს, არაფერს. მინისტრთან წაგიყვანთ ცეულებაზე, არჩევნებში მას ძალიან დავეხმარე. დიდი სიამოვნებით, თქვენ უმაღლესობა, დიდი სიამოვნებით, თანახმა ვარ. მაგრამ გთხოვთ, მინისტრის წვეულებაზე ბანჯო არ დამიძახოთ. ბინჯო, ბატონი ბინჯო დამიძახეთ. კარგი, ბატონო ბინჯო. მზად არ ხარ? დღეს არსად წასვლის ხასიათზე არ ვარ, შენ წადი. რატო? სიმართლე გითხრა. როცა ახალგაზრდა გოგოები მხედავენ, ეჭვიანობისგან გიჟდებიან. მათ შენ გვერდით ყოფნაში ხელს ვუშლი. მორჩი სისულელეებს, წამოდი, გვაგვიანდება. მართლა გეუბნები. გისმენთ? რომელი ხართ? რათა? რომეო სად არის? უნდა იჩქაროს, მინისტრი უკვე მოვიდა. ახლავე გამოუშვებ. კარგი, გმადლობ. გმადლობ. მომისმინე, ის ტიპი მთავრობიდან უკვე მივიდა იჩქარე. მოგესალმებით. ბატონო მინისტრო, ეს ჩემი პარტნიორია ვიდეო გადამღები კომპანიიდან, ბატონი ბანჯო. ბინჯო, ბატონი ბინჯო. ეს დაინახეთ, რა სიგიჟეა. უკაცრად გაგვატარეთ. მოვიდა. ამგორად, ჩემი ახალი ვიდეო კომპანია. გამარჯობა, ბატონი ბრაუნია. ბატონი რომეო წარმომადგენელი. სერ. გამარჯობა. რომეო გაიცანი, მისტერ AM სინქი, ჩემი ახალი მეგობარი. გამარჯობა. რა კარგი გაცნობაა რა. მაგრამ გონი, ჩემ გაცნობამდეც ვერი დაქით ფეხზე მყარად. მოგაცრებათ. მოგაცრებათ. კარგი, ეს ჩემი პარტნიორია მისტერ ბანჯო. ბანჯო, მახსოვს. ბინჯო, ბატონი ბინჯო. გახსოვს ერთხელ გითხარი, რომ ტახტიდან ჩამოგაგდებდი. აბა როგორი შეგრძნებაა? ბატონო AM სინქ, ხოთ? შამპანური გახსენით და ჩემი ქალიშვილის სადღეგრძელო დავიღეთ. რატომაც არა. დიახ. დიახ. ბოდიში, ეს პატივი რომეოს უნდა ხვდეს წილად. მე ხომ მაგრამ გახსნა არ ვიცი. მოახერხებ. რა ლამაზი დღეა. რა ნათელი მზეა. გამომართვე. პირველმა შენ უნდა მოსვა. ხო, მაგრამ არასდროს დამილევია. კარგი რა მეგობარო. დღეს ბედნიერი დღეა. უნდა დალიო. ბევრი უნდა დალიო. უნდა დალიო, უნდა დალიო. უნდა დალიო. ბოლომდე, ბოლომდე. მიდი. ბოლომდე, ბოლომდე. ბოლომდე.
ზღალე. მეგობარო, წყალი შეიძლება? თქვენ ხართ მისტერ რომეო? აქ ამ პატარა პაპში? რა მაგარი დღე მაქვს? თუ შეიძლება ავტოგრაფი მომეცით? ხოთ. მისტერ რომეო, აქ ჩემი სახელი დაწერეთ. დუგალი. დუგალი. დიახ, ახლა შეიძლება წყალი? წყალი? მეტი მხიარულებისთვის ვისკი ჯობია. როცა ადამიანი წყალს გთხოვს, ლიქიორი უნდა მისცე. ბატონო რომეო, წყალი რა დასალევია? ვისკი მიირთვით? ვისკი? ბოტიში, წყალი შეიძლება? მოშორდი აქედან, ლაწირაკო. ბატონო რომეო, იცინით? ცხოვრება სასტიკია, მეგობარო. ხან ერთი წვეთი წყალი გენატრება. ხან კი როცა წყალს ითხოვ, ვისკის გაძლევენ. გამარჯოს. გამარჯობა საყვარელო, გამარჯობა. დღე ძალიან ლამაზი ხარ, გმადლობ. იცი დღეს აქ რომეოა, რომეო? ცხოვრებას გაუმარჯოს. გაუმარჯოს. გაუმარჯოს, ბატონო რომეო. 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 ზურფასო, შენ ნომერ პირველი ხარ. ყველა ახალგაზრდას გულთან მყრობელი. ვარსკვლავები წყალობენ, მაგრამ ინც არ უნდა იყო ახლა ჩემ წინაშე დგახარ. დაიცოდე, შენზე ნაკლები არ ვარ. შენ ჯერ ჩემი ნამდვილი სახე არ გინახავს. დიდებულ სპექტაკლს მოგიწყობ, მეც მინდა შენსავით მწვერვალზე ავიდე. მოგძენთ ბატონო. ნუ ნერვიულობ რატნა. დღეს ყველა საქმეს მოვაგვარებთ.
ჯანიო, ჯანიო, ჩემო ჯანიო, რა შესანიშნავად მღერი, ყველა ადამიანის გულს დაიპყრობ, საოცრად ცეკვავ. ჩემო ძვირფასო, ძალიან ელეგანტური ხარ, მოვიხიბლე შენით, მთელი სამყარო შეყვარებულია შენზე. ჩემო ძვირფასო, მართლა მჯერა რომ შორს არ არის დღე, როცა ვარსკვლავები გზას გაგინათებენ. მანქანა გაფუჭდა? ჰაი ბიბი. გამარჯობა საყვარელო, გამარჯობა. მაკიაჟი არ მოიშორო. რატომ? მინდა ამ სასტუმროს მფლობელის მეგობრები გაგაცნო, ძალიან მდიდრები არიან. VIP. არა, არავის გაცნობა არ მინდა. თუ გახვალ გამოვიცხრი. არაპატარებ. დღეს მათ უნდა შეხვდე და თან ასე ამოვნო. გასაგებია? რაღაც გეშლება. ყველა მოცეკვავე მეძავი არ არის. მოიცადე? ვერ წახვალ. მანიკ? როგორ ბედავ ჩემთან შეხებას? მე მხოლოდ მწვრთნელი ვარ, საყვარელო. ფაშატი უნდა გაწვრთნა, სანამ დოღზე გავა. ასე? რომეო! რომეო! ჯანდაბა. გთხოვ, ჩემი ღირსება დაიცავე. რა? ჩემი ღირსება გადაარჩინე. ღირსება? თუ შენს ღირსებას გადავარჩენ, გასაღებს საკეთში შეარჯობ? რა თქმა უნდა. კარგი, მაშინ სანამ შენს ღირსებას გადავარჩენ, მანქანის კარი გააღე. სად არის? ერთი წუთი ძმაო. გოგოს ღირსებას ვიცავ. არ ჩაერიო. გაიწიე. ხომ გითხარი გოგოს ღირსებას ვიცავ, ნუ ერევი. შენ მიდი, სადე? მიდი. ეი, დიოტო. სიკვდილი გინდა? რა? რამდენი დალია? 16 ჭიქა. 16 ჭიქა. და გოგოს ღირსების გადარჩენა გინდა? დიახ. ჯერ სიცოცხლე გადაირჩინე, ლოტო. არა, ჯერ გოგოს ღირსებას გადავარჩენ, მერე კი ჩემს სიცოცხლეს. ძმაო. უკვე 4 ჭიქით გამომაფხიზლე. არა მოიცა? 2 დარტყმა და თითქოს 8 ჭიქაზე მეტი არ დამილევია. გასაგებია. მე კიდევ ორჯერ დამარტყი და საბოლოოდ გამოფხიზლდები. აბა, სიმთვრალე გაქრა? ბოლომდე. ახლა შენს გაქრები. შენ მიდი, სადე? მე კი ღირსების საკითხს მივხედავ. აბა, როგორ ხარ? უდრიდა 4-ს? ეს 12-ია. აი, ეს კი 16 უდრის.
რამდენი გამოვიდა? 16. ძმაო, გოგოს ღირსების გადარჩენას მოურჩი. ახლა ჩემ სიცოცხლეზე უნდა ვიზრუნო? გაითიშე. შემეშალა. 16 ჭიქას ვერ ხაჩავს. მაქსიმუმ 12. ბოდიში ზედმეტი მომივიდა. მოკლედ, შენი ღირსება გადავარჩინე. გმადლობ. აბა, გასაღები მოერგო? დაშავდი? თემას ნუცვლი, ჯერ მითხარი გასაღები მოერგო თუ არა? ხო, ნახე, იქოქება. დაგიყვანა სახლში. ხო. ვინ ყავს ოჯახში? ერთი და. როგორ ბედავ? ჩემს დასთან ასე მოქცევას როგორ ბედავ? მოკლავ. რამო რასაკეთებ? მოკლავ. თავი დაანებე. შეეშვი. მიყვარს. არა. რათა? მაპატი, რათა? რამო? ხო, მაპატი. რამო? არ ვიცი, რა დამემართა. არა. მე რეშამ. რეშამი არა. სიძე დამიძახე. მალე დავქორწინდებით. მართლა? ხო. არა, არა. წამოდი. გამარჯობა. გამარჯობა. დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა. სახლში წავედი, მაგრამ მერე გავიგე, რომ დილა ადრიან მოსულა. აქ ამ დროს არავინაა. სახლში რათას გარეშე მოვიწყინე. ვიფიქრე, ცოტას ვივარჯიშებ მეთქე. ძალიან კარგად მუშაობ, მაგრამ კიდევ ბევრი საქმე გველოდება. მომავალი წლისთვის უამრავი მიწვევა გვაქვს. ამას შეხედე. თუ გვინდა, რომ ყველაფერი მოვასწროთ, ალბათ კერძო თვითბრინავი დაგჭირდება. მაგრამ მომისმინე. ხო, ვიცი, სიტყვა მაგრამ მაინც უნდა გამოურიო.
ცხოვრებაში ძალიან ბევრი დაბრკოლება შეგხვდება, მეგობარო. მომისმინე, რომელო. რათა დაქორწინდა და ახალი ცხოვრება დაიწყო. ახლა შენც უნდა იპოვო გოგო, რომელიც შენი მეწყვილე გახდება. კარგი, ხვალვე მეყოლება. გამარჯობა, ბიძია ბრაუნ. გამარჯობა. ეს ჯანიტა. გამარჯობა. ვიცი, მინახავს. ამერიდან ჩვენს ჯგუფში იქნება. ო, ბიჭებო და გოგოებო, ეს ჯანიტა. გამარჯობა. ესენი ჯავი და ანიტა სონუ, შეგნაზი და შალვარიან. მოდი დღესვე დავიწყოთ. მზად ხარ, ბიზია? აბარა, ბიჭებო და გოგოებო. 1 2 3, წავიდა. წავიდა. თუ შეიძლება აქ გააჩერეთ. აქ ცხოვრობ? ხო, რა მოხდა? აქაურობა მარტო ხელაწესი არ გოგოს არ შეეფერება. აუ, წამოდი, შენს ოთახს გაჩვენებ. დღემდე სტუმრების ოთახი იყო, ამერიდან შენი იქნება. შენი ნებართვის გარეშე ამ ოთახში ვერავინ შემოვა. ვერც მე. დიდი მადლობა. მადლობას რისთვის მიხდი? ამ ქალაქში მეც ღარიბი და უმწეო ცხოვრება მქონდა. სამწუხაროდ ასე იყო. კირა რამდენი იქნება? რამდენსაც შეძლებ. კარგი, დაისვენე და ხვალინდელი გამოსვლისთვის მოემზადე. დროებით. დროებით. რომეოს დამარცხება შეუძლებელია. ძალიან გართულდა. გუშინდელი კონცერტის ბილეთები შავ ბაზარზე ორმაგ ფასად გაიყიდა. სანამ რომეო არ დამარცხდება, ჩვენი კომპანია მოგებას ვერ ნახავს. მისტერ ბანჯო. რომეო არტისტია. მართალია? და მიჯერე არტისტის განადგურების საუკეთესო გზა მისთვის მენტალური პრობლემის შექმნა. ვერ მივხვდი? დარწმუნებული ვარ, მის ცხოვრებაში ვიღაც ძალიან მნიშვნელოვანი არსებობს. დიახ, მისი და რათა? გაუთხოვარია? არა, გათხოვილია. ვისე? გაგვიმარჯოს. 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 მისტერ რეშამ. ბატონო რეშამ. რა უცნაურია რა. ბავშვობიდან მხარს უჭერდით რომეოს. მის დაზე იქორწინეთ და ძალიან დაეხმარეთ. დიდებული კაცი ხართ. თუმცა მის სანაცვლოდ لیکن تمہاری اس گریڈ میں جلدو درامی ایغت ساری شور رومیو ساکماوت مدیداری دا چنوبیلیا اور تم تکوین کی اس کے ٹکڑوں پر مس دم خمارت دارچیت معمولی سے آدمی بن کر آرگا گی مرتوات بہت برا ہو سالیان آرگا گی مرتوات لیکن ابھی بھی کچھ მაგრამ ჯერ ყველაფერი არ არის დაკარგული. თქვენთვის შესანიშნავი გეგმა მაქვს. ჩვენი კომპანიის პარტნიორი გახდებით. ეს ჩეკია 125000 რუპია გამოწერე ავანსი. პატარა წილია კომპანიის მოგებიდან. ეს თქვენ.
კარგი, მაგრამ ჩემი დავალება რა იქნება? რა უნდა გავაკეთო? უბრალო რა. ჩვენი კომპანია წარმატებას ვერ მიაღწევს, სანამ რომეო არ დამარცხდება. რომიოკო მის მოშორებაში უნდა დაგვეხმაროთ. კი, მაგრამ როგორ? რომეოს თავისი და რათა ძალიან უყვარს. რათა უნდა დატანჯოთ, რომ რომეოც დაიტანჯოს? ხო, მაგრამ რათა ჩემი ცოლია? ბატონო რეშემ, მერწმუნეთ, ამ ქვეყნად ყველაფერს თავისი ფასი აქვს. როცა ჩვენი პარტნიორი გახდებით, ამაში თავად დარწმუნდებით. რომეო უნდა მოვიშოროთ. კარგი? ახლა მომიტევეთ, ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა მაქვს და უნდა წავით. ბატონო ბანჯო, როგორ თბილადაც მე მიმასპინძლებდი, მასაც სწორედ ისე გაუმასპინძლდი. რა თქმა უნდა, რასაგვირველია, მისტერ რეშამი ხომ ამიერიდან ჩვენი პარტნიორია. ნახვამდის. მოგესალმები, კეთილი იყოს შენი ფეხი. გამარჯობა. საყვარელო, ჩემი ყელსაბა მიშენ აიღე? რა თქმა უნდა, ზვირფასო, აბა ვინ აიღებდა? თან ჩემი და შენი რას ნიშნავს? შენ ჩემი ხარ, ამიტომ რაც შენია, ჩემიცაა. ხო, მე შენი ვარ, მაგრამ ეგ ყელსაბამები რამომ მაჩუქა? საყვარელო, რამუ შენი ძმაა? რატომ მითხარი ყელსაბამისა წაიღე? არ ვიცი. კარგი, გეტყვი, ყელსაბამი გავყიდე და ფული დოღზე წავაგე. ზვირფასო, მოდი ერთ რამეზე შევთანხმდეთ. ცოლად შენ არ მომიყვანი ხარ. შენი ძმის საბანკო ანგარიში მოვიყვანე. შენ ფულს მიიღებ, მე კი დავხარჯავ. არა, ასეთი რამ არ განმეორდება. აღარ განმეორდება. ერთი რამ დაიმახსოვრე, ზვირფასო, რათა ჩემთან შეკამათება აღარ გაბედო. გამარჯობა, გამარჯობა. რათა სად არის ზევითა? შემოდი რამო. თვალები დახუჭე. კარგი რა. დახუჭე. ახლა გაახილე. ეს რა არის? არა, ასე არ გამოვა. ყოველ ჯერზე ძვირფასი საჩუქრები უნდა მომიტანო? ასე არ შეიძლება. ჩემო სულელო ძამიკო, ჩემი მომავალი შვილისთვისაც შეინახე ცოტა ფული. არა, ყველაზე მეტად შენთვის მიხარია საჩუქრების ყიდვა. გახსოვს? ოდესღაც ორივე შიმშილობდით, მომავლის გვეშინოდა, ქუჩა ქუჩა დავეხეტებოდით. ეს არ ნიშნავს, რომ რასაც იშოვი, ყველაფერი მე უნდა დამახარჯო. აბა, ვისთვის ვშოულობ? გამომართვე. არა, არავიღებ. ჩემი თავი დაიფიცე, რომ ასე ძვირფას საჩუქრებს აღარ მომიტან. ბედნიერი ხარ? რატომ არ უნდა ვიყო ბედნიერი? ძალიან ბედნიერი ვარ. ჩემს საყვარელ კაცს გავყევი ცოლად. ცნობილი ვარსკვლავის და ვარ. მან უზარმაზარი სახლი მაჩუქა ძვირადღირებულ ტანსაცმელსა და სამკაულებს მყიდულობს.
სხვა რა მჭირდება. მაგრამ თუ გინდა რომ უფრო ბედნიერი ვიყო, გთხოვ ასეთი ძვირფასი საჩუქრები. აღარ მომიტანო. ძალიან გთხოვ. ახლა უკვე იტყუები. არა. სწორად გავიგე, რომ რეშამმა თამაში დაიწყო. რეშამი ხცემს? ეს ჩემი სისხლია. ჩემი. მას მოვკლავ. არა, არა. ასეთი სიტყვები არ შეგეფერება. ის შენი სიძია. ჩემი ქმარია. გთხოვ. გთხოვ. რეშამ, მე რათას გარდა არავინ მყავს. ის ჩემი სისხლი და ხორცია. ხოლო დაკი არა, мама, деда და ღმერთია ჩემთვის. რათა ყველაფერია ჩემთვის. მან გამზარდა. შიმშილობდა რომ მე მეჭამა. ჭკუის დარიგებას მორჩი, საქმეზე გადადი. რეშამ, შენ ჩემი მეგობარი ხარ. ამის თქმის არ შემრთხვება. როცა მისთვის მოგინდება დარტყმა, მე დამარტყი. ყველაფერი წაიღე რაც მაქვს. ქონება, ფული, სიცოცხლე, ყველაფერი. მაგრამ გთხოვ, რათა არადირო. აი ჩეკი. რამდენიც გინდა, იმდენი ჩაწერე. და თუ არ გეყოფა, მითხარი. გევედრები რეშამ. რითას არაფერი დაუშავო. ისედაც ძალიან დაიტანჯა. მოემზადეთ. ნახეთ ექვს ქულიანს როგორ დავარტყამ. მედი, სწრაფად. მოდივარ. ყველას შოკოლადებითა და ტკბილეულით გაგიმასპინძლდებით. დღეს კარგი დღეა. მედით. ტელეფონს აგდავდებ. ყურმილს ავიღებ, ნომერს ავკრებ. ჩემი საყვარელი ცოლი კი თავის ძმას დაელაპარაკება და რაღაცას ეტყვის. მოკლედ, თავის საყვარელ ძმას ეტყვის, რომ 150,000 რუპია სჭირდება. მისი ძმაც იმედია სირბილით გამოიქცევა. სწორედ ასე იქნება. გამომართვი. ზარის გავიდა. მედე, დაელაპარაკე. გისმენთ. ჩემი ძმისთვის გამოდმებით ფოლის თხოვნა მომბეზრდა. შენ აგებ ფულს? ის კი იხდის. არა, ეს აღარ მოხდება. რატომ აღარ მოხდება? დღესაც მოხდება, ხვალაც, ზეგაც. თორემ ამ ლამაზ კისერს მოგტეხ და ხელში დაგაჭერინებ. კმარა, თუ გინდა მომკალე, მაგრამ ჩემს ძმას ფულს არ თხოვ. რას ნიშნავს არ თხოვ? ესე იგი, არ თხოვ, არა? დაურეკე. არა. ახლავე დაურეკე. არა. დაურეკე. არა. მედი. არ დაურეკავ. დაურეკე, მეთქი, გამომართვი ტელეფონი. არა. დაურეკე. არა. მე გავდივარ. შენ მანამდე შენ ძმას დაურეკე და ფულის თხოვე. გასაგებია? ვის ურეკავ? რათქას ურეკავ, რომ შოუზე დავპატიჟო. მაგრამ დაკავებაა. შენ ჩაიცვიდე შოუზე წადი, რათას და რეშამს მე მოვიყვან. კარგი.
ახლა ციტყვი რომ ფეხი წამოგარი და წაიკეცი? რამო, არ გინდა, დაივიწყე. როგორ დავივიწყო? ამ ლამას ეხეს ცემის კვალი ამჩნევია და ეს უნდა დავივიწყო? არა დაიგო, სანამ შენი ძმა ცოცხალია, ასე ვერავინ მოგექცევა. ვერავინ. არა რამო, შენ ჩემი თავი დაიფიცე. Ромео! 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 Джанита, Ромео, ам дехан садарис? Ромео! Ромео, гвинда! Ромео, свитхолд! Акарис, маграм, рам дгомарео башия. Ромео, расაკეთებ. თავი დამანებე. შენ რა, გაგიჟდი? დაარტყი. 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 მოდი აქ. გადი და შოუ დაიწყე. ხო, მაგრამ თუ ახლა ვერ დავიწყებ შოუს, ხალხი თეატრს დაწვავს. ამ ცეცხლზე რომეოს დიდება დაიწყება. ხო, გადი. ყველანი გადით, გადით. ვთხოვთ, გადით. ეცადეთ ხალხის გული მოიგოთ. ვარდის ფურცლებივით ლამაზი. ვარდისფერი ტუჩებით. 1020-ნებით სავსე თვალებით. ნაზიალივით თბილის ხეულით მოვედი შენთან. გულს ნუ მოდგენ. გელოდები ლამაზად მორთული. გულში ცეცხლს ვიკლავ. ერთი ნაბიჯი მაინც გადმოდგე ჩემკენ საყვარელო.
ოჩახ, ოჩახ, ოჩახ შემობიჭებოდა გოგოებო. არა, არა, გთხოვთ, გადით აქედან, გთხოვთ. ახლავე გადით. არა, არა, გთხოვთ. არა. აქ შემოსვლა შეიძლება. გთხოვთ, გადით. ძალიან გთხოვთ. უნდა გახვიდეთ. გთხოვთ. გემუდარებით. გადით. ძალიან გთხოვთ, გადით. არ შემოხვიდეთ. უკაცრავად, მისტერ ბრაუნ. რომეო გაგიჟდა? რა სისულელე. საკუთარი დრამერის ცემა სიგიჟე არ არის? Excuse me please. უკაცრავად გამატარეთ. მოხვედი. გთხოვ, ჯენი. გთხოვ. დღეს არავის მოსმენა არ მინდა. ჩკუას ნუ დამარიგებ. ჩკუას არ გარიგებ. მაგრამ დღეს რეპეტიციაზეც კი არ მიხვედი. ფესტივალამდე 8 დღე დარჩა. ბიძია ბრაუნს გულის შეტევა დაემართება. შენი პარტნიორების მომავალი სულ არ გაღელვებს? ჩემი რათას მომავალი უფრო მაღელვებს. თუმცა მას აღარც მომავალი აქვს და აღარც აწმყო. იცი, რომ ის ნაბიჯვარი რეშამი თითქმის ყოველ დღეს სცემს. სასმელი მომიტანე. თუ დათვრები, რათხას აღარ სცემს? ივახშმე და დაიძინე. რათხაზე ხვალ ვილაპარაკოთ, როცა გონს მოხვალ, კარგი? არა, იჯექი. რათაზე ახლავე ვილაპარაკებთ. მომის მინე, რომეო. რათხამ საკუთარი ხელით გაითხარა სამარე. გინდა შენც მასთან ერთად დაიმარხო? რათასთვის ყველაფერს გავაკეთებ. შედეგი არ მაინტერესებს. ხომ გეძინება? წადი დაიძინე, მე კი დავლევ. დალევის უფლებას არ მოგცემ. დავლევ, აუცილებლად დავლევ. თუ აქ ვერა სადმე წავალ. და იქ. იქ დავლევ. წადი დაიძინე. რომეო, რაღაც მინდა გკითხო. შენთვის მხოლოდ მდგმური ვარ. თუ ცოტა მეც ვნიშნავ. რას გულისხმობ? რაც თავი მახსოვს, სულ მარტო ვიყავი. არაფერი არ მქონდა. მაგრამ რაც შენ შეგხვდი. ახალი ცხოვრება მაქვს. შეკითხვაზე მიპასუხებ. სიმართლეს მეტყვი. ძალიან გთხოვ. ჰაი, ანა მიდოგი? მეტყვი სიმართლეს. მკითხე. გიყვარვარ. როცა იცინი, ძალიან ლამაზი ხარ. მართლა? ხო. ჰალო. გისმენთ? ბატონო რომეო. სასტუმრო ზღვის ნიჟარა 102 ნომერი. რეშამი იქ არის. გოგოსთან ერთად. ეს ამბავი უკვე მისმა ცოლმაც გაიგო. ანუ თქვენმა დამ. რათან. სასტუმრო ზღვის ნიჟარა. 102 ნომერი. ვინ იყო? არავინ. რეშამ? ესეც დაიბარე? სახლში წამოდი, გთხოვ. არ მინდა, შენმა იდიოტმა ძმამ ცემოს. მის ნაცვლად მე გიხდი ბოდიშს. სახლში დაბრუნდი. ვიცოდი, რომ შენ ძმასაც მოიყვანდი. არ გაბედო, პოლიციას გამოვიძახებ. გასაგებია?
პოლიციას გამოვიძახე. გადი აქედან ახლავე. შვიდა ცხოვრების საშუალებას არ მომცემ სულ ჩემსა და ჩემს ქმარს შორის გახარ. წადი ჩემი ცხოვრებიდან. შენ ცხოვრებას მიხედე, ჩემზე ნუ იდარდებ. მე და ჩემს ქმარს თავი დაგვანებე, წადი. წადი. შენი დანახვა აღარ მინდა. წადი. ახლა წამოხვალ სახლში. რა მოხდა? კუჩნე. არაფერი. სახლში მინდა წასვლა. რა სამბო? ხო მიცი, ხვალ კალკუტაში მივდივართ მუსიკალურ ფესტივალზე. უთხარი რომ რომეო ფესტივალს არ დაესწრება. რა სამბო? ამდენივე მუშავე. Sorry friends. ბოდიში მეგობრებო. ეს კაცი გაგიჟდა. ბიძია ბრაუნ. მომისმინე ძმაო, თუ გინდა, ნუ წამოხვა. მუსიკა არ მოკვდება. შენ თუ არ იქნები. ჯენი სწავიყვან. შეუძლებელია არ წამოვალ. რომეო. ამაზე უკეთესი შანსი არ მოგეცემა. ვარცხლავობა ხომ ყოველთვის გინდოდა. როცა ვარცხლავი გახდები, მიხვდები როგორი მარტოსული ხარ წერვალზე. ამას მიხვდები. ასე ნუ მიყურებ რომეოს გარეში არ წამოვალ. ჯანიტა. რომეოს პარტნიორებს სამართლიანად უნდა მოექცე. გინდა რომ მათ ოცნებები დაუმსხვრიო? ხო, მაგრამ ბიძია. თემას ნუცვლი, მუსიკალური ფესტივალის ორგანიზატორებმა რომეოსთან კონტრაქტი გააფორმეს. გვიჩივლებენ და საქმეს მოიგებენ. კომპენსაციის გადასახდელად რომეომ თელქონებას დაკარგავს და ისე ქუჩაში აღმოჩნდება. გადაარჩინე საყვარელო, გადაარჩინე. ჩემი ერთადერთი სიყვარული დაიკარგა. შენ ჩემი გული ხარ, ჩემი ცხოვრება. ჩემს გულსა და გონებაში ხარ. ჩემი ერთადერთი სიყვარული დაიკარგა. სანამ მის თვალებს არ დავინახავ ჩემი ბაგეების სიყვარულზე როგორ იმღერებენ. ჩემი შეყვარებული დაიკარგა. უსაზღვრო ტკივილს განვიცდი. ਘਰਨੇ ਲਗੇ ਹੈ ਪਿਆਰ ਕਾ ਰਹਿਨੁਮਾ।
Benjo babu. Batono banjo. Ez gogo chem saxshi imghereps. Nebismiri pasi mitkhare. Kuchpide. Gadavixde. Zara lagda gruchi. Saotsari ara. Shekhede, rogori saxi aks. Saidi qurebi. Igit gaixede. Komartla lamazia. Salian lamazi. Tum bado do. Shenagdar jimegobaro, me akhlodan nakhav. Aseti silamazi akamde arasodes minakhavs. Martla zalian lamazia. Tsmo rasaketeb. Chemeshvi. Misi sheqvarebuli ak aris. Gargira. Varsklovebs sheqvarebulebi ar khavs. Albat menedjeria. Am gogos tavs ar davanebe. Zalian lamazia. Kokishda. Adarav. Rado marixneba. Rakhdeba. Rousnouria. Damekhmare uproso. Akhlave gagixni saqvarelo. Damekhmare ra. Saxshi tsamodi. Autsileba tsagiqman. Сахси замоди, кхтав. Автографс мокцемт. Автографи гвинда. Каналагам? Эй, ахшмат. Ара. Кю? Ратом. Квела китхвазе унда гипасухо? Ромео? Рама. Муче тмара сени мхар дачера мчирдеба. Ме тмара сат. Шентен эртэд минда цховреба. Ара. Ме аравин мчирдеба. Ратом гинда ром чеми уазро цховребис нацили иго. Дамиджере вер гагабеднийереб. Шен варсклави хар. Момавалиц гакс. Даацмқоц. Тхов цади чеми цховребидан. Чем скивилтан да дарцтан марто дамтове. Тхов. Арминда ром асет мдгомареобаши мхедавде. შენ ცხოვრებაში იმიტომ შემოვედი რომ შენი დარდი და ტკივილი გავიზიარო. ჩემთვის სიყვარული მარადიულია. მარტო სული ხარ რომეო. მჭირდები. არ მჭირდები. წადი და მშვიდა ცხოვრების საშუალება მომეცი. ოკეი. კარგი. ჩელი ჯატი. დავალ. მაგრამ მომისმინე. თუ წავედი ვეღარასდროს მიპოვე. თუნდაც მთელი სამყარო მოიარო. ვეღარასდროს. დიდი მადლობა. ჯატე ჯატე. რომ წახვალ შუქი ჩააქრე. Алло. Алло. გამარჯობა ჯანიტა. რა მოხდა? რადა? რადგან? რომეოს მით მოიკლას თავს. ეს თვით მკვლელობა იქნება. ჯანიტა, რამოდამ ალაპარაკე. მე სახლიდან წამოვედი, რადგან? მე ხოდი სასტუმროდან გირეკავ. დაეხმარე, რადგან? ექიმმა თქვა რომ ღვიძლს დაიზიანებს. გადაარჩინე რათქა. გთხოვ. კოჩა ღმერთო. ჯერ ორმოში ჩამაგდე და ახლა ფოტოებს მიღებ არა? დიდებული ფოტოგრაფი ხარ. მიდი ერთიც გადამიღე.
Gmadlob. Radha? Trolli, her? Shrappi, eh? Ho! Ratom. Gigwears. Shen tu varsklavi khar, me varsklavis davar. Imitom svamrom chemze nervi ulobara. Magram problema khom. Me shemekvna. Amitom upro meti upleba maqs davlio. Modi zamiko. Ertmaneti vadghi gzelot da davliot. Gaigut. Gaigut. Gaigut, Ramo. Ramo. Sheni lotobit araperi sheitsleba. Reshame ise visetia, rogorits iqo. Reshame ise kabes. Ise visetia. Mehebet. Sxeulits ise vise mtkiva, rogorts mtkioda. Meri akhe. Tualebits ise vtsremlit maksavse. Ramo. Ramo. Tu problemebs sasmeli gaguarebs? Mashin upleba momeci davlio. Hena. Ktkhov. Sofajgeba ena. Gasagebia daigo. Ajkebat. Ameridan. Na me sharapi. Arts me davlevda, arts shen. Ramo. Ramo. Mujhe lagta hai. Krutnobrom chemi tskhovreba sheitsleba. Parivartan ani wala hai. იქნებ რეშამე გამოსწორდეს. რეშამს ვაიძულებ გამოსწორდეს. რეშამს ბავშვი აიძულებს რომ გამოსწორდეს. ბავშვი? ჰო. ფეხმძიმედ ხარ? ჰო. შენ? შენ? რათა? Rata. Ho. Tu biçi geqoleba. Mamasavit shiams davarkmevt. Ho. Tu gogo ikneba? Sita davarkvat rogorc dedas. Sita. Daiko. Chemi dishvilis dabadebamde. Tsqlis chikaze mdzimes araphersatse. Ho. Rata. Dres zalyan gamabedniere. Ubedniere sivar. შენც გამამბედნიერე როცა ალკოჰოლზე უარი თქვი. ახლა წავალ. საბახშმოდ მაინც დარჩი. ალბათ რეშამე უკვე მელოდება. თავს გაუფრთხილდი. Resham. Tumare ghar Rogor ikseve. Aravin gasavla rom sanam vinmes otakhshi shekhval unda da agakuno. Darvaze ko lock. Es ar gasavles? Vinmes otakhshi? Es chemi otakhia. Chemi sakhlia, chemi satolia. Dansatsmelits romelits gatsvia chemia. Gangaram. Champa. Este treuli moashoret ta gadaqaret. Eskalits gaagdet. Razgashashebul khart. Khelpas megixtit. Nabijis gadmodgma ar gabedot. Zadi moshordi. Moshordi chemi otakhidan qaqpa.
უკვე იქამდე დაეშვი, რომ მეძავი ჩვენს სახლში მოიყვანე უნამუსო. მომისმინე ძვირფასო. არ შემეხო. ნაძირალა. ჩემი კონება გაანიავე. ჩემმა ძმამ ყველაფერი მომცა, მაგრამ ქარს გაატანე. ცხოვრება დამინგრიე. და ახლა სახლში მეძავი მოიყვანე. არა. არა. ცოხვარ, მუცელი მოეშალა. არა. ძალიან ცუდადა. ბევრი სისხლი დაკარგა. მისი ცოცხლის საფრთხე ემუქრება. ძალიან დაუნდობლად ანაცემი. ოპერაცია უნდა გავუკეთო. წავალ. რა მოხდა? რათასთან ვიყავი. ექიმმა მითხრა, რომ ვიღაცამ დაუნდობლად სცემა. მაგრამ დაუნდობლის მნიშვნელობა არც ექიმმა იცის და არც შენ. მოვედი, რომ გასწავლო, დაუნდობელი რას ნიშნავს. ახლა გესმის დაუნდობლობა რას ნიშნავს? მესმის. არა, უკეთ უნდა აგიხსნა. ადექი. ხომ გითხარი, რათას არაფერი დაუშავო მეთქი? ხომ გითხარი? ო, რატომ სემე? რატომ? რატომ სემე მეთქი? ინსპექტორო, დაიჭირეთ, ეს კაცი ბოროტ მოქმედია. ჯერ არ დაბადებული ბავშვი მოკლა. ჩემი და გააუბედურა. ჩემს და ცხოვრება დაუნგრია. ბოროტ მოქმედია, უნდა დაიჭიროთ. რას ამბობთ? რათამ ოპერაციის დაწყებამდე განაცხადა, რომ კიბიდან დაგორდა და თუ რამე დაემართება, პასუხი არავინ დააგოს. გაიგონე რათას რა დაუწერია. თუ სირცხვილის გრძნობა ჯერ კიდევ შეხრჩა, მაშინ ამ განცხადების გამოც უნდა შეხრცხვეს. არა, რათა. გაგვიმარჯოს. გაგვიმარჯოს. ფანტასტიკურია, ფანტასტიკურია თქვენ უმაღლესობა. რათას მოკვლით, ნამდვილი სასწაული მოახდინათ. სასწაული, როგორც კი მის ფერფლს განგში ჩაყრიან, რომეო მაშინვე სმას დაიწყებს.
ექიმმა რომეო გააფრთხილა, რომ ერთ წვეთ ალკოჰოლს მაინც თუ მიიღებს, მაშინ მოკვდება. თქვენ უმაღლესობავ, ფანტასტიკურია, ფანტასტიკურია თქვენ უმაღლესობავ. ეს ეკალი ძალიან ადვილად მოვაშორეთ. ვერ ვიტან ეკლებს, ბატონო ბანჯო, ბატონო ბინჯო. მაგრამ ყვავილები მიყვარს, ამიტომ ის ყვავილი მინდა, მისტერ ბინჯო. ვერ მიხვდი? ის ულამაზესი ყვავილი, ჯანიტა. ძალიან მინდა, მისტერ ბინჯო, ჯანიტა. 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 გაგვიმარჯოს, გაგვიმარჯოს. ჰალო? ჰალო? რომეო. რომეო მოკვდა. მე ჯანიტა ბოლრი. რომეო. პლიზ ვონ დესკრიპ. ჯანიტა, არ ტელეფონი არ გათიშოქ, თხოვ. არა. ასეთმა დიდმა ვარსკვლავმა დამირეკა, ტელეფონს როგორ გავთიშა. ისმე. რომეო, შენი აზრით რა თქმა სული მშვიდად განისვენებს ასეთ მდგომარეობაში თუ ხედავს? მის სახელს ნუახსენებ. სულ მარტო მოკვდა. არც უფიქრია მისი სიკვდილის შემდეგ რა მეშველებოდა. არ ვიცი მის გარეშე. არ ვიცი როგორ უნდა ვიცოცხლო. ჯანიტა. ძალიან ცუდად ვარ. იტყუები. რა თქმა სიკვდილი დალევის საბაბად გამოიყენა, შენ მხოლოდ საკუთარი თავი გიყვარს. ჯანიტა. მე სიმართლეს ვამბობ. რაცას უნდა დაენახა, როგორ გახდებოდა მისი ძმა მსოფლიოს უდიდესი ვარსკვლავი. შენ კი სასმელში იხრჩობ თავს. თუ რა თქმა მართლა გიყვარს. ძმას თავი დაანებე და ახლავე ჯალპაი გურიში ჩამოდი. ამ შოუს რა თქმას მიუძღვნით. ჩამოდი, მსოფლიოს უდიდესი ვარსკვლავი გახდი და შენი დისულს სიმშვიდის მოპოვების საშუალება მიეცი. ო. მის ვენ? რომეო, ხომ ჩამოხვალ? ჩამოხვალ! რომეო! მის ვენ? რომეო, ჩამოხვალ! ჰო. რომეო, ჩამოხვალ! ჩამოვალ. ჩამოვალ. ბიძე, რომეო ჩამოვალ. ჯანიტა, შენი აზრით სწორად მოიკეცი ჩამოსვლა რომ სთხოვე. ხომ იცი ახლა რა მდგომარეობაშია? შენი აზრით ამ ხელას სტრესს გაუძლებს? ჯანიტა, შენც ხომ ძალიან კარგად იციეს. ხალხს რომეო არასდროს მიუტოვებია. თვითონ მიატოვა ყველა და წავიდა. დღესაც ბევრს აქვს მისი ნახვის იმედი და მეშინია რომ მათი იმედის გასამართლებლად ძალიან ბევრ სიცეკვებს. იმდენ სიცეკვებს რომ. არა ბიძი. რომეო სარფერი მოვა. რადგან ეს შოუ რა თქმა ეძღვნება. შეიძლება? გამარჯობა, გამარჯობა. ჯანიტა, როგორ ხარ? გამარჯობა მეგობარო, როგორ გიკითხო? ვიცი, ჩემი ნახვა არ გიხარიათ, მაგრამ ჯანიტა, შენთვის შესანიშნავი შემოთავაზება მაქვს. ფანტასტიკურია. თქვი, შენ რას იხეირებ? მე ვერაფერს ვიხეირებ, ვერაფერს, მაგრამ მუსიკის ერთი დიდი მოყვარული არსებობს, მაჰარაჯა. ყოფილი მაჰარაჯა, ამიტომ საჯაროდ მოსმენა არ შეუძლია, თუმცა ჯანიტას დიდი თაყვანის მცემელია, უდიდესი, უნდა რომ მის სასახლეში მიხვიდე და მისთვის იმღერო, იმდენი ფული მოითხოვე, რამდენიც გინდა. მაჰარაჯასთვის ფული პრობლემა არ არის. ყოფილი მაჰარაჯასთვის. მაგ შენს მაჰარაჯას უთხარი, თუ ჩემი მოსმენა უნდა, ჯალპაი გურის შოუზე მოვიდეს. ჯალპაი გურის? კი, მაგრამ ჯენი არ გესმის? ის ხომ მაჰარაჯა. კარგად მესმის. შენს მაჰარაჯას გადაეცი, რომ მომღერალი ვარ და არა მეძავი. მაგრამ ხომ გაიგე, წადი. რა მითხარი? უარი თქვა? დიახ. და მას შემდეგ? რაც უარი შემომითვალეს, ჯალპაი გურიში კონცერტის ჩასატარებლად მიდიან? კი, მაგრამ სულელები არიან? არიციან, რომ ჯალპაი გურის გზა ჩემს მიწაზე გადის? ჩემს მიწაზე! მოიტაცეთ.
ვიხართ რა გინდათ ძადი აქედან ბებერო დაიკარგე გადმოდი გოგონა ნაძირალა თავი დამანებე თავი დამანებე გამიშვი ხელი გამიშვი თავი დაანებეთ ხელი გაუშვით Hadi tak edin. Moşordik. Davide anebet. Gayketit. Gayketit torem gesrit. Arda gindobt. Zadit. İm satana sutxarit sanam tsotsxali var. Vertsert gogos verda umgrevs xavrebas. Tkuens unda tsakhvidet. Modit, esavikhut. Zadi akedan shvilo. Visi khelkoitebi arian. İm satanis romelits akavrobas martavs. Akhlabe unda tsavidet. Tsamodit. Droze midit strafat. Tsavedit. Srapa. Maji, kabatona es sari gamoitsvalet. Karki. Romeo? Romeo. Romeo? Romeo. გამარჯობა რომეო. გამარჯობა. შესანიშნავია. დარბაზი სავსეა. ბილეთს რომელიც 100 რუპია ღირს, გარეთ 1000 რუპია ტყიდია. ხალხი გიждდება ისე უნდა შენინახვა. მართლა გიждდებიან შენზე. დღეს უნდა დაამტკიცო რომ საუკეთესო ხარ. წარმატებას გისურვებ. ძალიან ბედნიერი ვარ რომეო. ძალიან ბედნიერი ვარ. Деда. Перево. Деда. Ма. Деда. Раму, ма. Раму вар, деда. Чеми швили раму? О. Тера бета раму. Шени швили раму. То раму. Раму хар. О. Чеми швили раму? О. Ара швило ара. Уже мачуна. Аршемеха. იმ სატანამ ღირსება ამყარ. ჩემთან შეხება არ შეიძლება. ის სატანა ფიქრობს, რომ ყველა მომღერალი მეძავია. ის ასე ფიქრობს. კონ. ვინ? სინჰი. დრეს დროულად რომ არ მიმასწრო. ჯანიტასაც მოიტაცებდა. რა? ესე იგი, მან მოგიტაცა? ჰაშველა. დადო. ნუ მეკითხები. ვერც ერთი ქალი ვერ ეტყვის თავის სვაშ სამის შესახებ. ნუ მეკითხები შვილო. ნუ მეკითხები. ნუ მეკითხები. დროზე მოემზადეთ, დარბაზი სავსეა, ხალხი გელოდებათ. ემსინგ. ეი ემსინგ. რათას შოუს შემდეგ. შურს ვიძიებ შენზე დედას წამების გამო. რამო? რამო? ჩემი რათხას ად არის? ალბათ უკვე გათხოვილია, არა? სულ მესიზმრებოდით. დედა. აი რა დაკასაფმა საკარტო. დღეს რათას ოცნებას ავასრულებ. ცეკვა, იცეკვე.
იცეკვე. დღეს ვაპირებ დაღამებამდე ვიმღერო. დიახ. უკანასკნელ ამოსუნთ ქვამდე ვიცეკვებ. ჩემთან ერთად იცეკვებთ? იცეკვებ თუ არა? დიახ. იმ მოხუცმა ქალმა გადაარჩინა? წადით და მოკალით ის ქალი. იმ ლამაზ გოგოს მოვიტაცებ. ჩემი იქნება. ყოველთვის როცა მახსენდები ახალ სიმღერას უმღერი ჩემ სიმღერას შენი ფერი აქვს შენი სიყვარული ჩემს გულში ცოცხლობს ისევ შენს ლოცვას ვუსმენ ქსურდა მთელ სამყაროს ჩემთვის დაეხარა თავი მოდი და ნახე რომ შენი ოცნება ასრულდა იცეკვე. სიცოცხლე ცეკვა. ცეკვა. იცეკვე.
Άρα. Σέτε βαζέ. Ρεσάμ. Αχλά. Ράτ χαστουίς μπόδισης μόχτας σεύτζλεπ. Σέντς μάπατιε, κτχό. Ρεσάμ. Чем шему това зеба зе уорист хмага беде? Такур ЭМ Сингиствис уорист хмара горга беде. Яре. Тави гамане бе, хели гамишви. Тави дамане бе. Тави дамане бе. خیلی گم میشوی تاوی دهنه به نزیرالا شهشوی نم شردی ببرو تاوی دهنه به رومیو تاوی دهنه به رومیو ای ام سینگ Thank you.
Рамо. Рамо. Надзирала. Дия, комиссартан минда да лапаракеба. Дартри, швило, дартри! Хейле, би му антрие! Арда им до швило! Вот кое-что умогли собал. Квелак зам мочерили, а? Мапатие. Хо, мапатие. Капатио? Миди, патиеба итхове. Ам сенидан итхове, патиеба. Эс чвени тазария, да арашени сакутреба. Квелак кали ромелиц ам сеназе гамодис медзавиар арис. Шейзлеба вигацис да, ан вигацис деда ихос. Мапатие, мапатие. Аутсилеблад гапатиев. Маграм джерам калс. Ахал газрдоба да гирсеба да убруне. Кмари да убруне. Шегизлиам изгакетеба. Ара, верас дрос вер да убрунеб. Дзалиан дитханс и цосхле. Метис метат дитханс. Арда гиндоб. Драупадис мзгавса дарц ме шевикравт мас санам. Шен сисхши ара мусури мас. Швило. Дай джирет. Да, сэр. Гахмова не булия сама утребла компания Руставио Рисмиэль.